თამარი, მოენატრე ნამდვილად ჩვენს დილას, შენს სტუმრებთან ერთად, ასე რომ მე დიდად მოხარული ვარ, დაბრუნდი უკვე ჩვენთან და ასე ვთქვათ, ბურთით და მოედანით შენში. მოგესალმები შორენა, მივესალმები ობიექტივის მაყურებელს, მართლა მეც მომენატრე უკვე საზაფხულო ვარდადაგების შემდგომ ჩვენ ისევ დავბრუნდით ცოცხალი ბიბლიოთეკა და ჩვენს მაყურებელს და ზოგადად საქართველოს ბედნიერ წელს უსურვებ და ბედნიერ დარწმუნებული ვარ, რომ ეს საზაფხულო ვარდადაგები ძალიან კარგად გაატარეს. როგორც ყოველთვის ყოველ ოთხშაბათს 11 საათზე ცოცხალი ბიბლიოთეკა პირდაპირ ეთერშია და ცოცხალი ბიბლიოთეკის ფორმატს შეგახსენებთ. ჩვენ მოწვეული გვყავს სხვადასხვა სპეციალობის ექსპერტები, რომლებიც ისაუბრებენ გარკვეულ თემის შესახებ და ჩვენს მაყურებელს კი თქვენ შეგიძლიათ რომ დაურეკოთ პირდაპირ ეთერში და კითხოთ მას თქვენთვის სასურველი კითხვები ან დააფიქსიროთ თქვენი მოსაზრებები. დღეს შეიძლება ითქვას რომ არც ისე მარტივი თემა გვაქვს აღებული, თუმცა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, სადაც ჩვენ შეგვიძლია მაშინდელი მოვლენები და დღევანდელი არსებულ სიტუაციას შორის გავავლოთ პარალელები. საბჭოთა რუსეთის მიერ საქართველოს ანექსიის მომენტიდან ქართულმა ხალხმა დაიწყო ესე რომ ვთქვათ ეროვნულ-განმათავისუფლებელი ბრძოლა, რომელიც გამოირჩეოდა ესე ვთქვათ ძალიან დიდი თავგანწირვით და ერის საუკეთესო შვილებმა თავი გასწირეს საქართველოს სახელმწიფოებრიობის გადასარჩენად. და სწორედ ამ მხრივ ერთ-ერთი გამორჩეული წლები არის 1921-1924 წლები და სწორედ დღეს ჩვენ ამ წლების ირგვლივ გვექნება საუბარი. ზოგიერთი მკვლევარის მიერ ამ პერიოდში მიმდინარე პროცესები შეფასებულია როგორც ეროვნულ-განმათავისუფლებელი მოძრაობის ლიდერების შეცდომა, ვინაიდან თვლიან რომ სვერპლი, რომელიც ქართველმა ხალხმა გამოიღო, იყო უშედეგო. აი ამ დეტალებზე უკვე ჩვენი მაყურებლისთვის უკვე ცნობილი ისტორიის დოქტორი ბატონი დავით კუხალაშვილი მოგვიყვება. მოგესალმებით ბატონო დავით, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჩვენს ესე ვთქვათ განახლებულ ცოცხალ ბიბლიოთეკაში. გისურვებთ წარმატებებს. მადლობა მოწვევისათვის და თქვენ გისურვებთ წარმატებებს. დიდი მადლობა ბატონო დავით. მოდი სწორედ იმ შესავალი რომელიც გავაკეთე, ამის ირგვლივ დაგისმენთ კითხვებს, რომ აი მოკლედ რო აღწეროთ 1921 წლის დასაწყისში განვითარებული მოვლენები საქართველოს დემოკრატიულ რესპუბლიკაში და ხელისუფლების ქმედებები საფრთხების თავიდან ასაცილებლად რა ხდებოდა. უღრმესი მადლობა. პირველ რიგში უნდა აღვნიშნოთ, რომ ჩვენ უკვე გავიარეთ მნიშვნელოვანი საკითხები, რომლითაც შეგვიძლია დავასკვნოთ, რომ უკვე საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის ხელისუფლებამ ჯერ კიდევ 1920 წლის 7 მაისისათვის მნიშვნელოვანი საფუძველი ჩაუყარა იმ პროცესებს, რაც შემდეგ 1921 წლის დასაწყისში განვითარდება და ეს არის პროცესი, როდესაც პრაქტიკულად საქართველოს ანექსიას ექვემდებარება, ოკუპაციას ექვემდებარება და პრაქტიკულად შეიქმნება უკვე ახალი პოლიტიკური სუბიექტი, საბჭოთა საქართველო, რომელიც თავისთავად დამოუკიდებლობის ყველა ელემენტს კარგავს და შესაბამისად პოლიტიკურ ასპარეზზე საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა არსებობას წვითავს. ეხლა რაც შეეხება იმ ვითარებას ჰქონდა თუ არა საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის ხელისუფლებას ინფორმაციები იმის შესახებ თუ რა პროცესები უნდა განვითარებულიყო, მინდა გითხრათ, რომ ესეთი ინფორმაციები საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის ხელისუფლებას გააჩნდა და ამის ნათელი დადასტურება გახლავთ ის ფაქტი, რომ პრაქტიკულად ხელისუფლებას თავისუფლად მიეცა კორიდორი, რომლის მეშვეობითაც ის ჯერ დასავლეთის მიმართულებისკენ გადაადგილდება და საბოლოო ჯამში ახერხებს კიდევაც ბათუმიდან გასვლას. შესაბამისად, თუ გარკვეულ პარალელებს გავავლეთ, ზოგადად თუნდაც ჩვენ დამოუკიდებელი ქვეყნის უახლესი ისტორიიდან 66 წლის განმავლობაში თუ დავაკვირდებით ხელისუფლების მაღალი რანგის თანამდებობის პირების მოღვაწეობას და შემდეგ დასასრულის შემდეგ მათ გადაადგილების მარშრუტებს შეიძლება დავრწმუნდეთ, რომ რაღაცათო ესეთი განცდა მიჩნდება, რომ ხელისუფალი, რომელიც მოდის ხელისუფლების სათავეში, თავიდანვე ჩართულია იმ პროცესებში, რომლის მიხედვითაც ის თავიდანვე იბევებს ხოლმე გარკვეულ ტერიტორიებზე, გარკვეულ სახელმწიფოებში თავშესაფარს. ამის ნათელი დადასტურება ჩვენ გვაქვს არაერთი ყოფილი ხელისუფლების წევრების მხრიდან და ვფიქრობ, რომ როგორც იმ პერიოდში, რომელზეც ჩვენ დღეს ვსაუბრობთ, ესევე
ამოახლეს ისტორიაშიც, სადაზვერვო აქტივობები მაღალია და ვფიქრობ, რომ სწორედ ის ქვეყნები სადაზვერვო ზეგავლენას ახდენდნენ იმ პოლიტიკურ ლიდერებზე და ახდენენ, რომლებიც საბოლოო ჯამში თავშესაფარსაც კი აძლევენ, მათ შორის კრიმინალური წარსულის მქონე ხელისუფალთ. ესე რომ ერთ სიტყვით უნდა ჩამოყალიბდეთ და ზოგადად იმ მასალების ანალიზი, რომელიც ღია წყაროებშია განთავსებული, რომელიც არქივებშია, იძლევა იმის საშუალებას დავასწროთ, რომ ხელისუფლებას ჰქონდა ყველა ინფორმაცია, რა პროცესებიც უნდა განვითარებული იყოს საქართველოში და შესაბამისად მაღალი ალბათობით უნდა თქვათ, რომ მას საბჭოთა რუსეთმა პრაქტიკულად ეგრეთ წოდებული უსაფრთხო კორიდორი შეუქმნა და რატო ვაკეთებ ამაზე აქცენტს? იმიტომ რომ იმ პერიოდში იმდენად მოძლიერებული იყო ბოლშევიკები საქართველოში, მათ პრაქტიკულად საქართველოს ხელისუფლების ყველა ნაბიჯი იცოდნენ და მათ ნებისმიერ დროს შეეძლოთ, რომ შეეპყროთ ხელისუფლება და შესაბამისად არ მიეცათ საშუალება, რომ გასულიყვნენ. ბატონო დავით, დიდი მადლობა და ჩემი კითხვა შემდგომში მდგომარეობს, რა პოზიციები გააჩნდა საბჭოთა რუსეთს საქართველოს მეზობელ ქვეყნებში და რა გავლენა იქონია ამ პოზიციებმა საქართველოს ძალადობრივ დამხობაში და თუ შეიძლება მაშინდელი პერიოდი რომ შევადაროთ დღევანდელ რეალობასთან, რა ხდება, რა პოზიციები აქვს რუსეთს მეზობელ სომხეთთან და აზერბაიჯანთან და რა შეიძლება იქონიოს ამან გავლენა ზოგადად საქართველოში, უბრალოდ თქვენი მოსაზრებები ძალიან ნებისმიერი ვითარება, რომელიც მეზობელ სახელმწიფოებში და არა მარტო მეზობელ სახელმწიფოებში მიმდინარეობს, ყველა პროცესს პირდაპირ ანირიბი კავშირი აქვს ყოველთვის საქართველოსთან. ეს უძველეს პერიოდიდან ესე ხდებოდა, დღესაც არაფერი გასაკვირი არ არის, ესე ხდება და ესე მოხდება. მინდა მოგახსენოთ, რომ ჩვენ წინა გადაცემებში მე როდესაც მომიწვიეთ, გავაკეთეთ ჩვენ ესეთი დასკვნა, რომ ჩვენ მქონდა სახელმწიფოებრივი ერთობა აზერბაიჯანთან და სომხეთმა, რომელმაც ძალიან მცირე პერიოდი იარსება და სწორედ საბჭოთა რუსეთი გახდათ ის სახელმწიფო, რომელსაც ამ ერთობის მოშლა ესაჭიროებოდა, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ამ ერთობის მოშლის საწინააღმდეგო არაფერი არ ქონიათ არც ევროპულ და არც თქვათ სხვა სახელმწიფოებს. აქედან გამომდინარე, ზოგადად მიზანი თავიდანვე იყო მიღწეული და როცა უკვე 21 წელზე საუბრობთ, როგორც საქართველოში, ისე აზერბაიჯანსა და სომხეთში საბჭოთა რუსეთის სადაზვერვო სამსახურს ჰქონდა მყარი სადაზვერვო აგენტურული ქსელი, შესაბამისად პოლიტიკური დაზვერვის განსაკუთრებული აქტიურობა შეიმჩნეოდა და სწორედ ეს ორი დამოუკიდებელი სახელმწიფო იყო პირველადი სამიზნე, რომელიც საბჭოთა რუსეთმა პრაქტიკულად გააწითლა და ამის შემდგომ სწორედ უკვე გაერთიანებული ძალებით სამივე სახელმწიფო უკვე საბჭოთა სახელმწიფოებზე მაქვს საუბარი, საბჭოთა რუსეთი, საბჭოთა სომხეთი და აზერბაიჯანი ერთიანი კოორდინირებული ქმედებებით და წამოვიდა საქართველოსგან, რამაც გააიოლა კიდევაც ანექსიის პროცესი. ამიტომ ზოგადად როცა ამ მოვლენებზე ვსაუბრობთ, მე არ ვიცი დღეს რამდენად ამას ექცევა ყურადღება, მაგრამ აუცილებლად სადაზვერვო სამსახურებმა ყურადღება უნდა გაამახვილონ ეთნიკურ ჯგუფებზე, იმ ეთნიკურ ჯგუფებზე, რომლებიც მონათესავანი არიან ჩვენი სამეზობლო სახელმწიფოებისა, რადგან სწორედ ტერიტორიებიც ისეთი იქნა შერჩეული და ზოგადად შემოსვლის მიმართულებები, რომ ეთნიკურ ფაქტორზე განსაკუთრებული აქცენტი გაკეთდა. თანხვედრა ინტერესებისა ძალიან დიდი იყო და არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ სწორედ სომხეთთან და აზერბაიჯანთან კოორდინირებულმა ქმედებებმა გადაწყვიტა კიდევაც საბოლოო ჯამში საქართველოს უკვე გასაბჭოების შემდგომ გარკვეული ტერიტორიული მთლიანობის რღვევა, როდესაც პრაქტიკულად სომხეთისა და აზერბაიჯანის ტერიტორიებს მიეკუთვნა ჩვენი ქართული ტერიტორიები. ესე რომ დღევანდელ სიტუაციას როგორ სიტუაციას საქართველოს რუსეთ-სომხეთის ურთიერთობას ბოდიში და პლუს აზერბაიჯანის ასეთ დაახლოებას, რომელიც ბოლო პერიოდებში ჟღერდება მედიით, რომელიც რუსეთთან ასეთ დაახლოება მიმდინარეობს. რა გავლენა პირველ რიგში მე მაინც აქცენტირებული ვიქნები სომხეთზე, იქიდან გამომდინარე, რომ პრაქტიკულად სომხეთი მიუხედავად იქ პოლიტიკური ცვლილებებისა, რაც განხორციელდა, ჩვენ კარგად ვიცით, ამის და მიუხედავად მე ვფიქრობ, რომ რუსეთის ფედერაციას მყარი სადაზვერვო შეღწევადობა გააჩნია სომხეთში,
არა მარტო მყარი სამხედრო შეღწევადობა, ისა სადაზვერო შეღწევადობა, არამედ ცალსახად უნდა ვთქვათ, რომ მას პრაქტიკულად თავის სამხედრო შენაერთები მყარად ყავს განთავსებული სომხეთში, რაც არ შეიძლება რომ საფრთხეთ არ იქნას აღქმული საქართველოსთვის. ზოგადად ტერიტორიული სიახლოვე უცხო სახელმწიფოებისა, ესე იგი ეს თავისთავად მაღალი საფრთხის მაჩვენებელია, რომელიც კონკრეტული აუცილებლობის შემთხვევაში აადვილებს საქართველოსთან მოახლოების და შემოჭრის საფრთხეს. ეს ერთი მომენტი, რაც შეეხება აზერბაიჯანს, ზოგადად ცოტა 100 წლის წინ რო გადავინაცვლოთ იმ პერიოდში და დღესაც არის ესეთი მონახაზი, რომ ის ბრიტანეთის პროტექტორატის ქვეშ იმყოფება, ჩემთვის გარკვეულწილად ძალიან საინტერესო მოვლენები განვითარდა, როდესაც რუსეთის ფედერაციამ მნიშვნელოვანი დაახლოება სცადა რამოდენიმე დღის წინ აზერბაიჯანთან. ვფიქრობ, რომ ამ დაახლოებას წინ უსწრებდა აქტიური საქმიანობები და მათ შორის სადაზვერო აქტივობები და იმ შემთხვევაში თუ ზოგადად ამ სივრცის მყარი კონტროლი განხორციელდება რუსეთის ფედერაციის მხრიდან, ვფიქრობ, რომ პრაქტიკულად ჩვენ მივიღებთ ოპერატიული ვითარების თვალსაზრისით, საგარეო დაზვერვის კუთხით იგივე ვითარებას, რაც პრაქტიკულად იყო 1918 და 1921 წელს და უნდა ვიფიქროთ იმაზე, რომ რაც შეიძლება გავამყაროთ კიდევ უფრო ჩვენი ეროვნული უსაფრთხოება, რაც პირველ რიგში გულისხმობს სადაზვერო და კონტრსადაზვერო საქმიანობის აქტივობას და კიდევ ერთხელ განსაკუთრებულ აქცენტს გავაკეთებ ეთნიკურ ჯგუფებზე, რომლებიც თანხვედრილი არიან ჩვენი მეზობელი სახელმწიფოებისა, რამე თუ ჩვენ გვქონდა იმ სამწლიანი დამოუკიდებლობის პერიოდში გამოცდილება, როდესაც სწორედ ესეთი ეთნიკური ჯგუფები გამოიყენებოდნენ ქართული დამოუკიდებელი სახელმწიფოს წინააღმდეგ. ამიტომ ამ მიმართულებით ვფიქრობ, განსაკუთრებული ყურადღებაა გასამახვილებელი. დიდი მადლობა ბატონო დავით. როგორ ფიქრობთ, ამართლებთ თუ არა დემოკრატიული რესპუბლიკის ხელისუფლების გადაწყვეტილებას საქართველოს განძევლის შეგროვებასა და უცხოეთში გატანასთან დაკავშირებით? პირველ ერთი შეხედვით შეიძლება ვთქვათ, რომ გამართლებული იყო საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის ხელისუფლების ეს ნაბიჯი, რადგან გარკვეული წინაპირობები არსებობდა თუ სადაზვერო აქტივობებით საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის ხელისუფლებას ეს მონაცემები არ გააჩნდა, ყოველ შემთხვევაში იმ პერიოდში არსებობდა მნიშვნელოვანი მონაცემები ღია წყაროებში, რომელზედაც ხელი მიუწვდებოდა დემოკრატიული რესპუბლიკის ხელისუფლებას, კონტრსადაზვერო სამსახურს და შინაგან საქმეთა სამინისტროს და იქ არსებული მასალების ანალიზი იძლეოდა საშუალებას დასკვნაზე, რომ პრაქტიკულად ის რესპუბლიკები, რომლებიც იძულებით იყო გასაბჭოებული და მათ შორის თვითონ რუსეთი, სადაც ვიცით, რომ სამხედრო გადატრიალებით ხელისუფლება შეიცვალა და დაემხო მეფის ხელისუფლება, პრაქტიკულად ყველა განძეული დაექვემდებარა ეგრეთ წოდებულ ლიკვიდაციის პროცესს და იმის გამო, რომ შექმნილი იყო მძიმე სოციალური ვითარება, პრაქტიკულად მათ შორის საეკლესიო განძეულობაც გამოყენებული იქნა სოციალური ვითარების განსამუხტად. ხდებოდა ძვირფასი ნაკეთობების გადადნობა და სხვადასხვა პროდუქციის შესყიდვა, რომ ზოგადად სოციალური ეგრეთ წოდებული ბუნტის თავიდან აცილება განხორციელებული. შესაბამისად, მაღალი ალბათობით და ვფიქრობ, რომ ის განძეული, რომელიც გატანილი იქნა, რომ საქართველოში დარჩენილიყო, ანექსიის შემდეგ აუცილებლად დაექვემდებარებოდა იგივე პროცედურებს, რაც თქვათ განხორციელდა სხვა სახელმწიფოებში, რომლებიც იძულებით გასაბჭოვდა და მათ შორის თვითონ საბჭოთა რუსეთში. აქედან გამომდინარე, შეიძლება ჩავთვალოთ, რომ ეს ნაბიჯი იყო სწორი, მაგრამ ზოგადად თუ შემდგომ განვითარებულ მოვლენებზე ვიმშელებთ, ვფიქრობ, რომ საბოლოო ჯამში ხელისუფლებამ ვერ უზრუნველყო, სწორად ვერ გათვალა ამ განძეულის ბედი, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ საბოლოო ჯამში ვერ დავიბრუნეთ ის განძეული და განძეულის მნიშვნელოვანი ნაწილი ჩვენ და სამწუხაროდ დაიკარგა. საყურადღებოა ერთი გარემოება, რომ ზოგადად საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის ეგრეთ წოდებული უსაფრთხო კორიდორის უზრუნველყოფაში მონაწილეობდა საფრანგეთის ხელისუფლება, ეს იყო წმინდა სადაზვერო აქცია, როდესაც ხელისუფლება გაყავდათ საქართველოსთან და საბოლოო ჯამში ჩვენ ვიცით, რომ სწორედ საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის ხელისუფლებამ საფრანგეთში მისი საბოლოო წერტილი, განთავსების წერტილი სწორედ საფრანგეთი აღმოჩნდა. ეს იმას ნიშნავს, რომ ზოგადად
სადაზვერვო ინტერესები იმ პერიოდში კიდევ ერთი სახელმწიფო მინდა გამოყო საფრანგეთისა და საბჭოთა რუსეთისა პრაქტიკულად ერთმანეთს ემთხვეოდა წინააღმდეგ შემთხვევაში უსაფრთხო კორიდორის შექმნაში საფრანგეთს მონაწილეობა არ უნდა მიეღო და კიდევ ერთ მომენტს შეგახსენებთ მე მგონი თქვი თქვენ ეს ეთერში როდესაც დენიკინელები დააკავეს ამ პროცესშიდაც საფრანგეთსა და დიდ ბრიტანეთს მათ განთავისუფლების მოთხოვნაში დიდი მონაწილეობა ჰქონდათ მიღებული საფრანგეთსა და დიდ ბრიტანეთს. თუ ჩვენ ჩამოყალიბდით რომ დიდ ბრიტანეთისთვის მთავარი იყო რომ ერთიანი რუსეთი ყოფილიყო შენარჩუნებული და მისთვის სულ ერთი იყო საბჭოთა იქნებოდა თუ მეფის რუსეთი ამ შემთხვევაში ჩვენ ვაგვირდებით რომ ზოგადად სახელმწიფოების ინტერესები არანაირად ეგრეთ წოდებულ ქართულ ცნობიერებაში ჩაბეჭრილი პურმარილსა და ახლო ნაცნობობას არ ექვემდებარება სახელმწიფოს აქ ცივილიზებულ სახელმწიფოს მკაცრად გაწერილი რეგლამენტი მათ შორის სადაზვერვო მიმართულებით რომელიც არანაირ ნაცნობობას და არანაირ კეთილ ურთიერთობას არ ცნობს და ის ყველაზე მაღლა აყენებს თავის სახელმწიფო ინტერესს. ისევ რომ დავუბრუნდეთ საქართველოში და პოლიტიკას რა პროცესები მიმდინარეობდა მაშინდელ გასაბჭოებულ საქართველოში? ზოგადად მე ერთხელ აღვნიშნე კიდევ ერთხელ დავუბრუნდები საკითხს რომ როდესაც ხელისუფლება გარბის და ხელისუფლებას აქვს ინფორმაცია რომ რეალურად ის ვერ გაწევს თავის უფლება მოვალეობას ფიქრობ რომ ამ მომენტში მოწოდება იმისაკენ რომ ხალხმა უნდა იბრძოლოს ფიქრობ რომ იმ პერიოდისათვის არასწორი იყო და გეტყვით ახლა რატო პრაქტიკულად ბრძოლა თავშივე წაგებული ჰქონდა იქიდან გამომდინარე სწორედ ხელისუფლება არის ის ძირითადი წარმმართველი ძალა რომელმაც ვერ უზრუნველყო ერთიანი და მობილური სამხედრო ძალის შექმნა და შესაბამისად დამარცხების მიზეზი სწორედ ერთ-ერთი და მნიშვნელოვანი ეს გახლავთ ამიტომ იმ შემთხვევაში იქნებოდა გამართლებული ხელისუფლების მოწოდება რომ ხალხი გამოსულიყო და ებრძოლა თქვათ დასაცავად სახელმწიფო ინტერესების და თუ ხელისუფლებაც მათთან ერთად იქნებოდა ჩაბმული ამ ბრძოლაში. აქედან გამომდინარე გაქცეული ხელისუფლების პირობებში წარმოუდგენელია რომ ბრძოლა წარმატებით დასრულებულიყო და მსხვერპლის რაოდენობა რაც საკმაოდ მნიშვნელოვანი იყო, როდესაც ანექსია გასაბჭოება მოხდა საქართველოში, ვფიქრობ რომ იმ პერიოდისათვის გარკვეულწილად შეიძლება თავიდან აცილებული ყოფილიყო. ამიტომ ზოგადად ჩვენ ვართ ისეთი ქვეყანა, მე ახალს არაფერს არ ვამბობ, ჩვენ გვაქვს ისტორია, საკმაოდ ძლიერი და საკმაოდ დიდარი ისტორია, როდესაც მეფეები იმ შემთხვევაში, როდესაც აანალიზებდნენ ვითარებას, რომ აგებდნენ პრაქტიკულად საბრძოლო მოქმედებებს და შესაძლებელი იყო რომ ერი შეიძლება გამქრალიყო კიდევაც ზოგადად პოლიტიკური არენიდან, ამ შემთხვევაში ხებულობდნენ მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს, მათ შორის თვითონ ეწირებოდნენ ამ პროცესს, რომ თავიდან აერიდირებინათ და შეენახათ თავიანთი სახელმწიფო ან თავიანთი ოჯახის წევრებს განვიდნენ. ესეთი თავგამოდება საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის ხელისუფლებაში პრაქტიკულად არ განხორციელებულა და ვფიქრობ, რომ ამ რისკის და საფრთხის აცილება ჩვენ შეგვეძლო, რომ დიდი მსხვერპლი არ გქონოთ. უღრმესი მადლობა ბატონო დათო საინტერესო პასუხისათვის და ძალიან მოკლედ რო გითხრათ, როგორი იყო ერთიანი საბჭოთა სივრცის პერიოდში, როგორ მოღვაწეობდა საბჭოთა დაზვერვა? საბჭოთა რუსეთის დაზვერვა, როგორც მოგეხსენებათ, დამოუკიდებლობის გამოცხადებამდე საკმაოდ მნიშვნელოვნად მოღვაწეობდა, ვფიქრობ, რომ მათ მნიშვნელოვანი აგენტურული აპარატი გააჩნდათ საქართველოში ყველა მიმართულებით ეს იყო როგორც პოლიტიკური, ისე ეკონომიკური, ისე სამხედრო დაზვერვის მიმართულებით და შესაბამისად, როდესაც არსებობს მყარი აგენტურული ქსელი იმ პირობებში, როდესაც ერთიან სივრცეში უკვე ხდება ქვეყნის მიერთება, აქ უკვე პრობლემაც აღარ არის, რომ გააგრძელო კიდევ უფრო აქტიური საქმიანობა სადაზვერვო მიმართულებით, მაგრამ ამ შემთხვევაში უკვე გარკვეულწილად სიტუაცია იცვლება იმის გამო, რომ საბჭოთა საქართველო პრაქტიკულად მიერთებული არის საბჭოთა რუსეთს და კონტროლდება ვითარება უფრო მყარად, ამ შემთხვევაში ეს უკვე კონცადაზვერვო სივრცე არის, მაგრამ აუცილებელი ხდება, რომ საბჭოთა სისტემის შენარჩუნებისათვის საბჭოთა რუსეთმა გააქტიუროს მუშაობა საფრანგეთის მიმართულებით, სადაც განთავსებული არის საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის ხელისუფლება, იქიდან გამომდინარე, რომ ზოგადად სწორედ ეს ხელისუფლება იქცევა სადაზვერვო ცენტრის ფუნქციის მატარებელ ხელისუფლებად და ზოგადად გარკვეულწილად იკვეთება ალიანსებიც კი, როდესაც მათი საქმიანობა მიმართულია საბჭოთა რუსეთის
ინტერესების შესაბამისად, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ საბჭოთა რუსეთის დაზვერვას უნდა გარკვეულწილად შეენელებინა სადაზვერვო აქტივობები, სწორედ არა მარტო საფრანგეთის, ზოგადად სოფლიოს მიმართულებით, საქართველოს და ყველა ის გასაბჭოებული რესპუბლიკა, რომელიც იძულებით გაასაბჭოეს პრაქტიკულად, მისი ყოფილი ხელისუფლებები იმყოფებოდნენ ემიგრაციაში და ის ემიგრაცია აუცილებლად კონტროლს უნდა დაქვემდებარებოდა, რომ შენარჩუნებული ყოფილიყო საბჭოთა წესწყობილება და ვფიქრობ, რომ წარმატებულად გაართვა თავი საბჭოთა რუსეთმა ამ ვითარებას, მისი სადაზვერვო სამსახური პრაქტიკულად წარმატებით ახორციელებდა ოპერატიულ აგენტურულ საქმიანობას, მათ შორის ოპერაციულ საქმიანობას, რომელიც შემდეგ უკვე გამოვლინდება კიდევაც იმ დიდ აჯანყების ჩახშობაში, რომელზედაც ალბათ ჩვენ მოგვიწევს საუბარი. სამწუხაროდ ჩვენი დრო იწურება და პირველ ნაწილში ალბათ ბოლო კითხვას დაგისმევთ, ანალოგიური კითხვით გადმოვალ ერთიანი საბჭოთა სივრცის პირობებში როგორ მოღვაწეობდა საბჭოთა არა დაზვერვა, არამედ კონდაზვერვა. საბჭოთა კონდაზვერვა საქმიანობდა საკმაოდ აქტიურად, პრაქტიკულად კონტროლს ექვემდებარებოდა ყველა მიმართულება და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის არქივში დღეს ინახება მნიშვნელოვანი და უკაცრავად შინაგან საქმეთა სამინისტროს არქივში, სადაც განთავსებულია საბჭოთა სპეცსამსახურების ოპერატიული აგენტურული საქმიანობის დამადასტურებელი დოკუმენტაცია, არის უმნიშვნელოვანესი დოკუმენტები, რომელთა ანალიზი იძლევა საშუალებას, რომ პრაქტიკულად ყველა მიმართულება კონტროლს ექვემდებარებოდა, როგორც პოლიტიკური კონდაზვერვის, ისე ეკონომიკური კონდაზვერვისა და სამხედრო კონდაზვერვის თვალსაზრისით, ესე რომ ვფიქრობ, რომ როგორც სადაზვერვო მიმართულებით, ისე კონცადაზვერვო მიმართულებით საბჭოთა რუსეთს მყარი მუშაობა ჰქონდა წარმართული, რაც განაპირობებდა კიდევაც იმ წესწყობილების შენარჩუნებას, რომელიც გამოირჩეოდა საკმაოდ მრავალი მადესტაბილიზირებელი ქმედებებით, მათ შორის ანტისახელისუფლებო გამოსვლებით და ეს შემდეგ, მაგრამ საბჭოთა რუსეთი და შემდეგ საბჭოთა კავშირი ინარჩუნებდა მყარ პოზიციებს საქართველოსთან მიმართებით. ბატონო დადო, ძალიან მოკლედ რო გვიპასუხოთ, რა დადებითი მნიშვნელობა ჰქონდა საბჭოთა სპეცსამსახურებისათვის აჯანყების ორგანიზების კონტროლს? ზოგადად ის მიმართულება, რომელზედაც ახლა თქვენ შეკითხვას ვამთ, ეს არის პოლიტიკური დაზვერვისა და პოლიტიკური კონდაზვერვის მიმართულება. ზოგადად, როდესაც ქვეყანაში ჩამოყალიბებულია ახალი წესწყობილება და არსებობს ხელისუფლება და უცხო სახელმწიფოში არსებობს იმავე სახელმწიფოს ალტერნატიული ხელისუფლება, თავისთავად მაღალი საფრთხის ქვეშ დგება იმ ხელისუფლების საკითხი, რომელიც რეალურად და ფაქტობრივად ფლობს ვითარებას საქართველოში. აქედან გამომდინარე, ეს იყო ვითარება, როდესაც საბჭოთა რუსეთს მნიშვნელოვანწილად უნდა განეხორციელებინა აქტიური კონცადაზვერვო საქმიანობა, რომ შეენარჩუნებინა საბჭოთა წესწყობილება. დიდი მადლობა ბატონო დავით, ჩვენი ცოცხალი ბიბლიოთეკის პირველი ნაწილი თითქმის ამოიწურა. ჩვენ მეორე ნაწილში ვისაუბრებთ უკვე 1924 წლის აჯანყების